მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ საუბრებს ახალი აღთქმის შესახებ, კონკრეტულად მათეს სახარების განმარტების შესახებ. მათემ ეს სახარება დაწერა და მაცხოვრის ამაღლებიდან დაახლოებით 8 წელიწადში. ანუ თუ ვიგულისხმებთ, რომ მაცხოვრის ამქვეყნიური მოღვაწეობა დაიწყო 30 წლის ასაკში, შემდგომ 3 წლის შემდგომ ის ჯვარზე აღესრულა და აღდგომიდან ამაღლებამდე 40 დღეა, ანუ 33 წელი უნდა ვიგულისხმოთ ქრისტეს შობიდან და შემდგომი გასული 8 წელი დაახლოებით 51 წელიწადს გვეუბნება. რატომ ვასახელებ ახლა აი ამ თარიღს? იმიტომ რომ მოვლენები, რომლებიც დღეს უნდა წავიკითხოთ, ეს მოვლენები იმდენად ახლოს იყო იმ საზოგადოებასთან, რომელთათვისაც მათემ დაწერა ეს სახარება, როგორც მე უკვე მოგახსენეთ, ის ებრაელი საზოგადოებისთვის, რომლებმაც მიიღეს ქრისტიანული სწავლება, მათთვის წერდა აი ამ სახარებას და იმდენად ახლოს იდგა ეს მოვლენები მათთან, რომ ძალიან ბევრი ამისი მომსწრე იყო, ძალიან ბევრს ეს ამბავი ახსოვდა და შესაბამისად მათე ვერანაირად ვერ შეიყვანდა მათ შეცდომაში. ასე რომ შესაძლებელი რომ ქონოდა რაიმე მათეს აუცილებლად შეედავებოდნენ, აუცილებლად ეთყოდნენ, რომ რაღაცა აქ დამახინჯებულია ფაქტი, რაღაცა არასწორად არის გადმოცემული, რაღაცა არასწორად არის მომოტანილი, ესე იგი ამ ადამიანებამდე და შესაბამისად მათ ეს წიგნი აღარ ჩაითვლებოდა ესეთ მყარ საფუძვლიან წიგნად, რომელიც საფუძველზეც დაშენდა შემდგომში უკვე ქრისტეს ეკლესია. რაც შეეხება თვითონ მეორე თავის ისტორიას, მე გითხარით, რომ იწყება ეს მოგვების მოსვლით, თუმცა კი მისი პირველი მუხლი ესე ისტორიული განხილვა არის, შეიძლება ითქვას იმ დროისა და ჟამისა, იმიტომ რომ იქ დასახელებულია ჰეროდე მეფე. წავიკითხოთ პირველი მუხლი, ამის შემდგომ უნდა ვთქვათ, ვინ იყო ჰეროდე და ვისაუბროთ მოგვების შესახებ. ხოლო იესოს შობისას ჰურიასტანის ბეთლემში ჰეროდე მეფის დროს აჰა მოგვები მოვიდნენ აღმოსავლეთიდან იერუსალიმში და ამბობდნენ, სად არის ახლადშობილი მეფე იუდეველთა. მე შევჩერდები და მოგითხრობთ ისტორიას ჰეროდეს შესახებ. ჰეროდე რამდენიმე სახელი შეგხვდება ჩვენ. ეს ჰეროდე გახლავთ მეფე, რომელმაც მეფობა სრულად უკანონოდ მიიტაცა, იმიტომ რომ ის ებრაელიც კი არ იყო, მინდა გითხრათ, არ იყო იაკობის შთამომავლობიდან, არც ერთი ტომიდან ის არ გახდათ, ის იყო იდუმიელი და იდუმიელები იყვნენ ადამიანები, რომლებიც იყვნენ ესავის შთამომავლები, იაკობის ტყუპის ცალის. ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც პირდაპირ შეიძლება ესე ითქვას, თავს ირჩენდნენ ავაზაკობით. იმიტომ რომ ესავის მთელი ცხოვრება ეს გახლავთ. ესავისა და ძველ აღთქმაში ჩვენ თუ კი ვნახავთ ესავისა და იაკობის ურთიერთობას, ვნახავთ რომ იაკობი, რომელიც მორჩილების განსახიერება, ოჯახის შვილია, რაღაც ა ブラ ამის კალთაში გაზრდილია, ა ブラ ამის ესე იგი სიტყვას ისმენს და ამ მსახურებას ასრულებს და ესავი აბსოლუტურად განსხვავებული, მიუხედავად იმისა, რომ განამარტო ძმები, ტყუპი ძმები არიან და ტყუპების მსგავსება ჩვენ არასდროს გაკვირვებას არ იწვევს, აქ პირიქით არის სრულიად განსხვავებული, რადიკალურად განსხვავებული ძმები არიან. აქედან გამომდინარე, როგორც კი კონფლიქტი მოხდება ძმებს შორის, იაკობსა და ესავს შორის, მაშინვე გჭდება საშიშროება, რომ ესავი მოკლავს იაკობს და დედამისი, ესე იგი რებეკა ეუბნება იაკობს, რომ შენ უნდა წახვიდე ჩემ ძმასთან, უნდა გაიქცე, იმიტომ რომ არ მინდა ერთ დღეს დავკარგო ორი შვილი. რა საინტერესო ტექსტი არის ეს, რომ ორი შვილი როგორ უნდა დაკარგოს. თუ კი ესავი მოკლავს იაკობს, იაკობი რა თქმა უნდა მოკვდება და ამით დაიკარგება, მაგრამ ძმის მკვლელი შვილი, რა თქმა უნდა, არ სურს არც ერთ დედას და შესაბამისად ის კარგავს ორივე შვილს. ამიტომ ესავის ეს ცხოვრება შემდგომშიც ასე გრძელდება, ის მიუხედავად იმისა, რომ იაკობი მრავალი წლის განმავლობაში წასულია, უკანროდ დაბრუნდება, კი მართალია ძმას მიიღებს, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ ესავი სადმე რაღაცა სათნოებით იყო გამორჩეული, მიუხედავად იმისა, რომ დიდი სიმდიდრე დააგროვა, მიუხედავად იმისა, რომ მომხვეჭელი ადამიანი იყო, იაკობმაც მას ძალიან დიდი სიმდიდრე შესწირა, მთელი მისი ცხოვრება მაინც ავაზაკობაა, რაღაცა ტყეში გავარდნილია, რაღაც ესე იგი ადამიანებს აშინებს და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. სწორედ ამათი ჩამომავალი, თუმცა კი ენათესავებიან ერთმანეთს, რა თქმა უნდა, იაკობი და ესავი, როგორც უკვე მოგახსენეთ, ძმები არიან და სწორედ ამათ შთამომავლებს ეწოდებათ იდუმიელები, რომელთა შორის ჩვენ აი მეფე ჰეროდეზე ახლა ვლაპარაკობ. როგორ მიაღწია მეფე ჰეროდე მამას? ბაბილონის ტყვეობის შემდგომ, როდესაც ისრაელის ერი ბრუნდება
თავის სამშობლოში და ისინი ნელ-ნელა იწყებენ აღშენებლობას, იქ თქვათ ქალაქი აღადგინეს, ტაძარი აღადგინეს, რაღაცნაირად ისევ ყალიბდება სახელმწიფო, იქ ისევ რაღაცა საზოგადოება ემსგავსება საზოგადოებას და ამ ტოლილობიდან ნელ-ნელა უბრუნდებიან თავიანთ სახლ-კარს, მამაპაპისეულ ადგილ-მამულებს, მათ მეფე აღარ ყავთ და შესაბამისად ისარგებლებს ამით იდუმიელი ჰეროდე, რომელიც რომის კარზე იყო ძალიან დაახლოებული პიროვნება, დაახლოებულს გულისხმობ იქ მაშინ ესე ნათესაობით არღებულობდნენ, იქ რაღაცა ქრთამით, იქ რაღაცა ვიღაცის თქვათ მოკლით, შანტაჟით და ასე შემდგომ, იმიტომ რომ ის იყო ადამიანი, რომელიც ძალიან ცუდ საქციელებს კადრულობდა და ჩვენ ამას წინა წერილში წავიკითხავთ, სწორედ ამ თავში წერია მის შესახებ როგორ მოიქცევა ის. მოიპოვებს იმას, რომ იუდეის მეფე გახდეს. ეს გახლავთ ჰეროდეს ძალიან მოკლედ ესე შეიძლება ითქვას ისტორია, თუმცა კი ჩვენ აქ წავიკითხავთ მის შესახებ კიდევ რას და როგორ გააკეთებს ჰეროდე და შემდგომში თვითონ როგორ აღესრულება აქ არ წერია, მაგრამ ორიოდე სიტყვით ამაზეც უნდა შევჩერდეთ, მაგრამ ეხლა მინდა გითხრათ მოგვების შესახებ. მოგვები გახლავთ სპარსები მოგვები იყვნენ ადამიანები, რომელთაც ყავდათ შეიძლება ესე იგი ბაბილონის იმპერია, როდესაც არსებობდა და დაიპყრეს ებრაელები, ახალ გათავისუფლებულები არიან ამ ტყვეობისგან ებრაელები და რომის ტყვეობაში არიან ამჯერად, მაგრამ ეხლა რომ წარმოიდგინოთ ესეთი ვითარება, რომ გათავისუფლდნენ ტყვეობისაგან, თავიანთ ქვეყანაში ცხოვრობენ, კი ბატონო რომს ემორჩილებიან, მაგრამ ჩამოდიან ის ადამიანები, ვიდრე ვისთანაც ადრე ტყვეობაში იყვნენ და ესეთ რამეს ამბობენ, რომ აი აქ მეფე დაიბადა და სად არის გვაჩვენეთ ეს მეფე. აი ესეთი რაღაც გასაოცარი ამბავია მათთვის, იმიტომ რომ ამ მოგვებს ყველაფერი რომ დავაბრალოთ, რომ თქვა რაღაცა გამორჩენას ეძიებდნენ, ან რაღაცა თანამდებობას სურდათ. ჩვენ დავინახავთ, რომ მსგავსი არაფერი არ არის მათ მოქმედებაში, იმიტომ რომ კვლავ ტყვეობაში ვეღარ ამ, იმიტომ რომ მათი იმპერია აღარ არსებობს ფაქტიურად, რომის იმპერია არის ახლა პირველი და უალტერნატივოდ მათია ნახევარი მსოფლიო, შესაბამისად სპარსეთი მას ომს ვერ გამოუცხადებს, არც ის ახალგაზრდა, რომელიც ახლა ახალდაბადებულია, რა პატივი უნდა მიაგოს სპარსეთში მათ და რა თანამდებობებზე უნდა დანიშნოს, თუ კი ამ ქვეყნის მეფე დაიბადა, ასე რომ ძალიან ბევრი კითხვა ისმება, თუმცა კი ჩვენ ვფიქრობ, რომ ტექსტს რომ გავყვებით თანდათან უფრო გამოჩნდება აი ამ კითხვებზე პასუხი თუ როგორ მოხდა ეს ამბავი. კვლავ წავიკითხავ ამ სტრიქონს და უფრო გასაგები რომ იყოს, უფრო ნათლად განმარტოთ. ხოლო იესოს შობისას ჰურიასტანის ბეთლემში ჰეროდე მეფის დროს აჰა მოგვები მოვიდნენ აღმოსავლეთიდან იერუსალიმში და ამბობდნენ, სად არის ახლადშობილი მეფე იუდეველთა, რადგან ვიხილეთ მისი ვარსკვლავი აღმოსავლეთში და მოვედით რომ თაყვანისცეთ მას. აი ეს ვარსკვლავი, რომელიც მათ იხილეს, ძალიან საინტერესო მოვლენა გახლავთ, იმიტომ რომ ვარსკვლავი ჩვენ არავის არ გვიკვირს ვარსკვლავი ჩვეულებრივად ვხედავთ, მაგრამ ეს ვარსკვლავი რომ არ იყო ჩვეულებრივი ვარსკვლავი, იმითი დასტურდება, რომ დღისითაც ჩანდა. მოგეხსენებათ, მზის სინათლე იმდენად აღმატებულია, რომ ნებისმიერი ვარსკვლავის სინათლე კი არა, მთვარეც იჩრდილება და აღარ ჩანს ხოლმე დღის განმავლობაში. ეს იყო ვარსკვლავი, რომელიც დღისითაც ჩვეულებრივად ჩანდა და ანათებდა და რაც ყველაზე მთავარია, შემდგომში ჩვენ ნახავთ უფრო მეტად იმით დავრწმუნდებით ამ ვარსკვლავის არაბუნებრიობაში, რომ როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ შეიძლება ვარსკვლავმა მიუთითოს რაღაცა ადგილი მოგვებს თუნდაც. აი მაგალითად ვარსკვლავი, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ქალაქის თავზე. ქალაქის ნებისმიერ მცხოვრებს კითხეთ, აბა სად არის ეს ვარსკვლავი? გეტყვისო, ჩემი სახლის თავზეაო, იმიტომ რომ ეს ქალაქის რომელ კიდეშიც არ უნდა იკითხოთ, ეს ვარსკვლავი მთელ ქალაქს დაარნათის, ესე შეიძლება ითქვას. ეს ვარსკვლავი იმდენად ახლოს მოდის, რომ კონკრეტულ ადგილს უჩვენებს ბეთლემში, სადაც იშვა ყრმა, სადაც მოგვები მიდიან თაყვანისცემისათვის. შესაბამისად, წმინდა მამათა განმარტებით ჩვენ თავმად შეგვიძლია თქვა, რომ ეს იყო ვარსკვლავი, რომელსაც უბრალოდ ვარსკვლავის სახე ჰქონდა, სინამდვილეში ეს იყო ღვთის ანგელოზი. და რატომ კონკრეტულად ვარსკვლავის სახით? იმიტომ რომ მოგვები ვარსკვლავური ცხელები იყვნენ და ღმერთმა სწორედ ეს იარაღი გამოიყენა მათ მოსაქცევად. აი აქ წმინდა მამები ესეთ რამეს ამბობენ, რომ მათ განამარტო ვარსკვლავი იხილეს. ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ყველაზე მეტად მიმღეობა ჰქონდათ უფლისა.
რატომ თქვა სხვა მოგვები არ წამოვიდნენ მათთან ერთად რატო სხვა მოგვებს ეს ვარსკვლავი შეიძლება ბევრმა დაინახა მაგრამ ვინ არის მიმღებელი უფრო მეტად ღმერთმა ეს კარგად იცის ისევე როგორც მოციქულთა გამორჩევა უამრავი პატიოსანი და წესიერი ადამიანი იქნებოდა დარწმუნებული ვარ ისრაელში მაგრამ მოციქულებს აბსოლუტურად სხვა მიმღეობა აქვთ სულიწმინდისა სხვა მიმღეობა აქვთ ღვთის სიტყვისა და შესაბამისად ამიტომაც მათი გონება უფრო მეტად რაღაცაირად ნათდება და ნათლდება შესაბამისად როგორც კი ამ ვარსკვლავთან ერთად მოძრაობა დაიწყეს ისინი ახლა ერთ დღეში და ერთ საათში ვერ ჩამოვიდოდნენ თავიანთი ქვეყნიდან რაღაცა სახედრებზე და აკლემებზე ამხედრებულები იქნებოდნენ და სპარსეთიდან იერუსალიმში ჩასვლამდე მათ გარკვეული დრო მოუნდებოდათ მათ ცნობიერებაში ნელ-ნელა რაღაცა სინათლე შემოდიოდა რომელ სინათლესაც რაღაცა თითქოს სრულყოფილების საფეხურებზე ესე აღყავს ადამიანი და აი მოვიდნენ აქამდე და კითხულობენ რომ ეს უნდა იყოს რაღაც არაჩვეულებრივი მოვლენა და ამიტომაც კითხულობენ სად არის ახალშობილი მეფე იუდეველთა თუმცა კი სავარაუდოა ასევე რომ როცა ებრაელები მათთან ცხოვრობდნენ ისინი გარკვეულ საწინასწარმეტყველო წიგნებს იცნობდნენ და იცოდნენ რომ რაღაცა მოვლენები არაჩვეულებრივი მოვლენები დაკავშირებული იქნებოდა მომავალ მეფესთან ანუ მესიასთან თუმცა კი შეიძლება სრულად არ ქონდათ გაცნობიერებული რას ნიშნავდა ეს მესია და რა ფუნქცია ექნებოდა მას ამ ქვეყანაში რადგან ვიხილეთ მისი ვარსკვლავი აღმოსავლეთში და მოვედით რომ თაყვანისცეთ მას ეს რომ გაიგო ჰეროდე მეფემ შეძრწუნდა და მთელი იერუსალიმი მასთან ერთად. რა საინტერესო ფრაზა არის ეს, რომ ჰეროდეს შეძრწუნებაზე კი გასაგებია, რომ რა პრობლემაა ხა ჰეროდეში გესაუბრებოდით წენა, რომ როგორც კი ვინმეზე გაიგებდა, რომ შეიძლება მისთვის კონკურენცია გაეწია, მაშინვე სიკვდილით ჯიდა ამ ადამიანს და რა გასაკვირია, რომ შეძრწუნდებოდა, მაგრამ მთელი იერუსალიმი მასთან ერთად რაღაცომ შეძრწუნდა. ეს მათი შეძრწუნება ტექსტიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას რომ სრულიად გაუგებარია, თუმცა კი თუ ისტორიულ მოვლენებს წავიკითხავთ რა ხდებოდა მაშინ, აბსოლუტურად გასაგები გახდება, იმიტომ რომ მთელი იუდეველთა, ესე იგი, ძირითადად მაღალი საზოგადოება მაშინ იყო დაკავებული ინტრიგებით და შეკრიბა ყველა მღვდელმთავარი და ერის წიგნობარი და გამოიკითხა მათგან სად უნდა შობილიყო ქრისტე. შეკრიბა ვინ? ჰეროდემ. ჰეროდემ რა თქმა უნდა დაუძახა ებრაელებს, ებრაელებთან ის თავისი მლიქველობით ცდილობდა რომ რაღაცა ისეთი კარგი ურთიერთობა დაემყარებინა, როგორც უკვე მოგახსენეთ, იქ ტაძრის მშენებლობაში ღებულობდა მონაწილეობას, რაღაცა ქალაქის გამაგრებაში და ასე შემდგომ. და ამიტომ შემოკრებს ერთად მღვდელმთავრებს, ჩვენ აი ამ ტერმინებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ხშირად შეგვხვდება სახარებაში წიგნობრები და შემდგომში როცა ფარისეველებს ვახსენებთ, ფარისეველების შესახებ ცოტა ქვემოთ მოგიყვებით ვინ იყვნენ. წიგნობრები იყვნენ წმინდა წერილის და ჯულის ზედმიწევნით მცოდნე ადამიანები. მათ არ სჭირდებოდათ რაღაც ჩახედვა, მე როგორც შეიძლება რაღაცა ტექსტი ახლა არ გამახსენდეს და ვაიმე აქ წერია თუ იქ წერია ამისთვის რაღაცა წიგნის ფულსვლა შეიძლება დამჭირდეს. აბსოლუტურად ზებირად შეიძლება სწოდნოდეთ. მათი წიგნები იყო გაყოფილი რამდენიმე ნაწილად, ეს იყო ჯულის წიგნები, სადაც უშუალოდ ჯული ეწერა მოსეს 5 წიგნეული იგულისხმება ამაში, ეს იყო საწინასწარმეტყველო წიგნები და ესენი ცალ-ცალკე ჰქონდათ დანაწილებული და ჯულის მეცნიერებმა აი აქ წიგნობრებზე მოგახსენებთ, აბსოლუტურად ზეპირად იცოდნენ რომელი საკითხი სად იყო ნაწინასწარმეტყველები თუ ჯულის მიერ როგორ იყო განსაზღვრული ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ უნდა მოქცეულიყვნენ ადამიანები. ამიტომ მათი ეს შეკრება ჰეროდესთან ბუნებრივია, ჰეროდე რაღაცა ჩანაფიქრი აქვს და ამიტომაც შეკრებს მათ. შეიკრიბებიან ისინიც, შეძრწუნებულები არიან თვითონაც და ჰეროდე ნახეთ ძალიან ისე მლიქველურად ცდილობს ამასაც. ხოლო მათ უთხრეს მას, ანუ ჰეროდეს პასუხობენ. ხურიასტანის ბეთლემში, რადგან ასეა დაწერილი წინასწარმეტყველის მიერ და შენ ბეთლემო იუდას ქვეყანავ არაფრით ხარ უმცირესი იუდას მთავართა შორის, რადგან შენგან გამოვა წინამძღვარი, რომელიც დამწყსავს ჩემს ერს ისრაელს. ეს არის მიქია წინასწარმეტყველი. მიქია წინასწარმეტყველი, რომელიც ძველი აღთქმის ერთ-ერთი მცირე წინასწარმეტყველთაგანია და ის თავისი წიგნის მეხუთე თავში საუბრობს ამის შესახებ.
აი ზუსტი ტექსტი აქ მათესთან ყოველთვის მათი ხშირად იმოწმებს წინასწარმეტყველებს, მაგრამ ყოველთვის შეიძლება ტექსტი ისე არ იყოს გადმოცემული, როგორც ანუ შინაარსი იყოს გადმოცემული და არა ზუსტად. იმიტომ რომ აქ ერთი რამ აკლია აი ამ ტექსტს. ნახეთ რას წერს მიქია შენ კი ეფრათას ბეთლემო უმცირესი ხარ იუდას ათასეულთა შორის, მაგრამ შენგან გამომივა მე ის, ვინც იხელმწიფებს ისრაელზე და დასაწყისიდან არის მისი წარმოშობა, საუკუნო დღეებიდან. ამიტომ მიუშვებს ის მათ იმ დრომდე, ვიდრე არ შობს ის, რომელმაც უნდა შობოს, დანარჩენი ძმების დაუბრუნდებიან ისრაელის ძეებთან. დადგება და დამწყსავს უფლის ძალით, უფლის თავისი ღმერთის სახელის სიდიადით და მობრუნდებიან, რადგან ამიერიდან იდიდებს ის ქვეყნის კიდემდე. აი ამას აღარ ეუბნებიან და რატო არ ეუბნებიან ჰეროდეს? იმიტომ რომ ჰეროდესაც ემლიქველებიან. ეს რომ უთხრან ჰეროდეს რომ მიქიამ განამარტო ის წინასწარმეტყველა რომ ბეთლემის ურიასტანიდან იქნება მისი წარმოშობა. არამედ ის რომ ეს იქნება წინამძღვარი და ის საღვთო ძალით იზავს ამას და ქვეყნის კიდემდე იქნება მისი მეფობა. რა თქმა უნდა ამას ჰეროდეს ვერ უბედავენ, ვიღაცას სიკვდილის ეშინია და ვიღაცა კიდევ არ უბედავს ამას, იმიტომ რომ არ უნდა ჰეროდეს აწყენინოს გამომდინარე მისი კეთილდღეობიდან, იმიტომ რომ შეიძლება დაკარგოს თანამდებობა ან ქონება ან ასე შემდეგ. თუმცა კი აი ამ ფრაზას ეუბნებიან მიქია წინასწარმეტყველის წიგნიდან, რომ ბეთლემში უნდა იშვას. ეხლა გაუგებრობა რო არ შევიტანოთ ჩვენ რატომ ბეთლემში და შემდგომში ნაზარეველი რატო ეწოდება, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვადასხვა მხარეა ეს ქვეყნისა, ბეთლემი სხვაგან არის და ნაზარეთი სხვაგან არის. პირდაპირ გეტყვით რომ წარმომავლობა მისი ბეთლემიდან არის, გამომდინარე იქედან რომ ის იყო დავითის შთამომავალი და დავითი იყო ბეთლემიდან. აქედან გამომდინარე წარმომავლობაზე ლაპარაკი და არა იმას შემდგომში უკვე სად აღიზრდებოდა და სად იქნებოდა მისი სახლი. ასე რომ წინასწარმეტყველებაში არაფერი ფუჭად არ არის ჩაწერილი. შესაბამისად, არც ეს ტექსტი არის მისადავებელი, რომ თუ კი ბეთლემიდან იყო, შემდგომში ნაზარეთში რატომ ცხოვრობდა, ამ წინასწარმეტყველმა რა ვერ გათვალა, რომ ესე ეთქვა. არა, შემდგომში ჩვენ ნახავთ, რომ ნაზარეველი ეწოდოს, ესეთი ტექსტიც არის წინასწარმეტყველებაში, თუმცა კი სად და როგორ ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით გეტყვით. ეხლა რაც შეეხება თვითონ ბეთლემში მის შობას, ეს გახლავთ ჩვენ გასულ შეხვედრაზე ნაწილობრივ თქვით, რომ რატომ მოხდა ეს ამბავი ბეთლემში და წავიკითხეთ ლუკას სახარების ის ადგილი, სადაც ისტორიული მოვლენა აღწერილი, რომ იმ დღეებში გამოვიდა ბრძანება ავგუსტუს კეისრისა, რომ აღწერილიყო მთელი ქვეყანა. მთელი ქვეყნის აღწერა იმას ნიშნავდა, რომ ვინც რომელ ტომს ეკუთვნოდა, იმ ადგილას უნდა ჩასულიყო და იმ ადგილას უნდა მომხდარიყო მისი აღწერა. შესაბამისად, იოსები და მარიამი, როგორც დავითის შთამომავლები, მიდიან ბეთლემში და რადგანაც ძალიან ბევრი ხალხი იმყოფება აი ამ დროს ბეთლემში, გამომდინარე ამ აღწერიდან, ყველა თავთავი დიდი მოძრაობა იყო, ყველა მიდიოდა იქ, სადაც უნდა ყოფილიყო ჩაწერილი. ეს ჩაწერა დღესაც ხომ ასე არის, როდესაც ადამიანების აღრიცხვა სურთ, ყველა მიცის ვინსად არის ჩაწერილი, ვინ რომელ რაიონს ეკუთვნის და ვინ რომელ უბანს ეკუთვნის. მაშინაც დაახლოებით ესე იყო შეიძლება ითქვას, აი ამ აღწერის დროს ადამიანების რაოდენობა რომ სწოდნოდათ და რამდენი ყავდათ მოსახლეობა, რამდენი მეომარი შეიძლება ყოფილიყო მათში, რამდენი ქალი, რამდენი კაცი. ამიტომაც ხდებოდა ეს აღწერა, გადასახადები რომ დაეწესებინა რომის მთავრობა მართავდა მაშინდელ პალესტინის ტერიტორია, სწორედ ამიტომ ხდებოდა, სწორედ მაშინ დგება შობის ჟამი, როდესაც ისინი ბეთლემში იმყოფებიან, მათთვის არ აღმოჩნდება იქ სახლში არც ერთი თავისუფალი ადგილი, ყველა სასტუმრო რაღაცნაირად ისე მოხდება, რომ დაკავებულია და გადიან ქალაქისგან ცოტა გარეთ მოშორებით, სადაც ნახულობენ ერთ გამოქვაბულს, ბაგას, სადაც წვიმის დროს მწყემსები თავიანთ საქონელს აფარებენ თავს და თვითონაც იქ აფარებენ თავს და აქ ხდება მაცხოვრის შობა და იქვე ბაგაში, საიდანაც ცხოველები საჭმელს ჭამენ, იქვე სახოებში შეხვეული მისი დაწვენა. ასე რომ ბეთლემიდან არის მისი წარმოშობა, სწორედ ამას გულისხმობს წინასწარმეტყველი, რომ ის დავითის შთამომავალია, რომ ის რეალურად მართლაც ბეთლემში დაიბადება, თუმცა კი ეს არის წინააღმდეგება იმას, რომ შემდგომში უკვე ნაზარეთში გაიზრდება. მაშინ ჰეროდემ, როდესაც ეს წინასწარმეტყველება გაიგო, ფარულად მოუხმო მოგვებს და გამოიკითხა მათგან დრო ვარსკვლავის გამოჩენისა.
ეხლა ჰეროდეს უკვე ასაკი აინტერესებს. აინტერესებს ასაკი, იმიტომ რომ ვარსკვლავი რომ გამოჩნდა, ფიქრობს რომ მაშინ დაიბადა ეს ხმა, იმიტომ რომ გარკვეული დრო ხო სჭირდებათ მათ აქ ჩამოსვლამდე. თუ ეხლა როცა უკვე ჩამოვიდნენ, აი ამ დროს არის და ეხლა ახალდაბადებული, ამ წუთში დაბადებულია, იმიტომ რომ ჰეროდეს აინტერესებს ამ ხმის ნახვა. ერთადერთი მიზნით. სიცოცხლეს უნდა გამოასალმოს. და გაგზავნა ისინი ბეთლემში და უთხრა, მიდით და ზედმიწევნით გამოიკითხეთ ყრმის შესახებ და როცა იპოვით, მაცნობეთ მე, რომ მეც მივიდე და თაყვანისცე მას. აი ეს გახლავთ აბსოლუტური დაბნელება გონებისა, შეიძლება ესე ითქვას, იმიტომ რომ აი ბოროტება, რომელიც თავის თავს უპირისპირდება, იმიტომ რომ ჰეროდე, რომელიც მეფეა, რომელიცაც ეშინია ნებისმიერი კონკურენტის რომ ვინმე მეფობა არ წაართვას. ეხლა როგორ ფიქრობთ, ეს მოვლენა, რომელიც არ არის ამქვეყნიური მოვლენა, ხედავს რომ მოგვები ჩამოვიდნენ, ვარსკვლავს ჩამოყვნენ. ხედავს რომ დაუძახა მწიგნობრებს და კითხა, სად დაიბადება და მოისმინა მათი წინასწარმეტყველება. და მაინც ავიზრახო აქვს გულში, ესე იგი ვისე წინააღმდეგება ღმერთს. და ის შეუშლის ხელს საღვთო ბუნებას, აი ესეთი უგუნურება აქვს ძალიან ხშირად ბოროტებას, რომ აი თავის თავს ეწინააღმდეგება, რაღაცა ჩიხში შედის, რაღაცა დაიბნელებს თითქოს ხედვას, დაიყრუებს ყურს და არაფრის გაგონება არ სურს. და ეს არ ვფიქრობთ რომ ჰეროდეს პრობლემაა. ძალიან ხშირად ჩვენს თანამედროვე საზოგადოებაში არის ეს პრობლემა, რომ ადამიანი ძალიან ხშირად ეწინააღმდეგება საღვთონებას, საღვთო განგებულებას, იმიტომ რომ ფაქტია, თვითონვე გამოიკითხა, თვითონ მოусმინა ღვთაებს, თვითონ მოусმინა მწიგნობრებს, მათგან გაიგო ეს ყველაფერი, მათგანი უნდა ყოფილიყო მიმღებელი ამ ყველაფრისა, რომ სად დაიბადა, როგორ დაიბადა, მაშინ ამ წინასწარმეტყველებას არ ენდობა მაშინ, და თუ ენდობა, ვისღა ებრძვი. ღმერთს ებრძვი. აი წარმოიდგინეთ როგორია აი ბოროტების მოქმედება ამ შემთხვევაში, ბოროტი როგორ მოქმედებს, როგორ აბნელებს ხშირად ადამიანის ბუნებას, რომ აი ესე თითქოს ღმერთს აღუდგება წინ და მოინდომებს რომ რაღაცა საღვთო განგებულებაში შეცვალოს. ხოლო მათ მოусმინეს რა მეფეს წავიდნენ. და აჰა ვარსკვლავი, რომელიც იხილეს აღმოსავლეთში, წინ უძღოდა მათ. ეს იმას ნიშნავს, რომ ვარსკვლავმა ისინი იერუსალიმში შეიყვანა და გაუჩინარდა. გაუჩინარდა ერთი მიზეზის გამო, ეს კიდევ იქედანაც ჩანს, რომ ეს ვარსკვლავი არ არის ჩვეულებრივი ვარსკვლავი და ღვთის ანგელოზია, რომელიც ესეთი სახით ეცხადება მათ. გაუჩინარდა, იმიტომ რომ იერუსალიმში უნდა მომხდარიყო ქადაგება მაცხოვრის შობის შესახებ. ეს უნდა ყოფილიყო გაცხადებული ყველასათვის. არ უნდა დარჩენილიყო არავინ ვისთვისაც არ იქნებოდა ეს გაცხადებული, ამიტომაც ჰეროდესთან მიდიან, ჰეროდე მწიგნობრებს და მღვდელმთავრებს მოუხმობს, მღვდელმთავრები და მწიგნობრები არიან ის ადამიანები, ვისაც გამუდმებული ურთიერთობა აქვს საზოგადოებასთან და რა თქმა უნდა მთელმა საზოგადოებამ უკვე იცის, რომ ჩამოვიდნენ სპარსეთიდან ეს ადამიანები. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ როგორი გამბედაობაა მაინც, გარდა იმისა, რომ ერთი გაქვს თქვათ გულგახსნილობა და მიმღეობა გინდა რაღაცა ღვთის სიტყვისა, მეორეა გამბედაობა. ამ მოგვების გამბედაობა ყოველთვის საკვირველია. იმიტომ რომ ჩამოდიან ქვეყანაში და მეფეს ეუბნებიან, რომ ვიღაც ახალი მეფე დაიბადა, თან იციან ამ მეფის ამბავი. ხომ სმენიათ მაინც როგორი მკაცრია, როგორი დაუნდობელია, შეიძლება ამის გამო სიკვდილით დასაჯა. არ უშინდებიან ამას და ეუბნებიან, რომ აი ჩვენ ვიცით რომ დაიბადა მეფე და ხო არ იცით სად დაიბადა. ეკითხებიან პირდაპირ ჰეროდეს. კაცი რომელიც გამწერებულა საკუთარი შვილი ყავს, მოკლული იმიტომ რომ ტახტზე ვინმე არ ავიდეს და თვითონ იყოს მეფე და გონია რომ სული ცოცხლებს თუ არ ვიცი რა გონია და ესენი ადამიანები ჩამოდიან ახლა უცხო ქვეყნიდან უცხო ადამიანები და ეუბნებიან რომ აი ეს გამბედაობა არის სწორედ ეს შემართება არის სწორედ რომელსაც ხედავს ღმერთი და ამას არ უკარგავს ადამიანს და ამას უფასებს ადამიანს და სწორედ ეს გახლავთ შემდგომში რომ ეს მოგვები სპარსეთში რომ დაბრუნდებიან მასწავლებლები ხდებიან ქრისტეს შესახებ მასწავლებლები ანუ პირველი მქადაგებლები მოციქულებამდე მოგვები ქადაგებენ და ეს არის სწორედ მათი გამბედაობა ხოლო მათ როდესაც იხილეს ვარსკვლავი ფრიად გაიხარეს დიდი სიხარულით და შევიდნენ რა სახლში იხილეს ყრმა მარიამთან მის დედასთან და დაეცნენ და თაყვანისცეს მას და გახსნეს თავისი საგანძურები და მიართვეს მას ძღვენი, ოქრო, გუნდრუკი და მური. ეს ძალიან საინტერესოა ასევე აი მოგვების ეს აქციელი რომ როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ რომ ეხლა ოქროთი და გუნდრუკი და მურით დადიოდნენ ისინი და სულთან დაქონდათ არა იქედან რომ წამოვიდნენ სწორედ აი ეს გულგახსნილ რაღაცა აი ეს სულიწმინდის კარნახი იყო სწორედ რომ არ
არაჩვეულებრივ მოვლენასთან ჰქონდათ საქმე, განკაცებულ ღმერთთან მიდიოდნენ, სწორედ აი ეს შესაწირი, რომელიც მათ წამოიღეს, ეს არ არის ჩვეულებრივი შესაწირი. ოქრო გახლავთ საჩუქარი, რომელსაც მხოლოდ მეფეებს ჩუქნიდნენ. გუნდრუკი გახლავთ ჩვენ თანამედროვე ენაზე საკმეველს, რასაც უწოდებთ და ეს საღვთო შესაწირი იყო და მური გახლავთ ძალიან ძვირიანი და ძვირფასი მინდა გითხრათ ნელსაცხებელი, რომელსაც ადამიანს გარდაცვალების შემდგომ ამითი აი ამ ამუშავებდნენ, აი ამ მურით ამუშავებდნენ და ეს იყო სწორედ სიმბოლო, რომ ის არის მეფე, რომ ის არის ღმერთი, ანუ განკაცებული ღმერთი, ანუ მეფე და მოკვდავი, რომელიც უნდა მოკვდეს და აღესრულოს და ჩვენი ცოდვები გამოისყიდოს. ეს იყო ეს საჩუქრები ფაქტურად იყო გარკვეული წინასწარმეტყველებაც და ეს საჩუქრები იყო მინიშნება იმაზე, რომ რა დაინახეს ბაგაში მწოლიარე ყრმა, სახვეებში მწოლიარე, რომელსაც არანაირი მატერიალური ქონება სამეფო პალატები კი არ არის, ჩვეულებრივ ესე იგი საქონლის სადგომში არიან, ღატაკი დედა და მამა, ვირის ჩოჩრები, აი შობის ხატი ხომ გინახავთ, აი თვალწინ რომ წარმოგიდგეთ, ეხლა რომ ჩამოდიან ადამიანები ამხელა ქვეყნიდან და რის გამოსცემენ თაყვანს აი ამ პატარა ახალდაბადებულ ყრმას. სიმდიდრეს ვერ ნახულობენ, სასახლეს ვერ ნახულობენ, თანამდებობას ვერ ნახულობენ. და უყურებენ მხოლოდ იმას, რაც ჩამოგითვალეთ. რაღაცა ღატაკი მშობლები, ვირის ჩოჩრები, ბაგა, საქონლის თავშე საფარი რაღაცა წვიმიან ამინჩი და დავარდებიან და თაყვანისცემენ მას. ეს გახლავთ სწორედ ის მოვლენა, რომელ მოვლენასთან დაკავშირებითაც ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ მოგვების, აი ამ გამბედაობამ, აი ამ საქციელმა მთელი ისრაელი უნდა შეძრას და შეაძრწუნოს ნამდვილად, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებმაც ძალიან კარგად იცოდნენ წმინდა წერილი, მათ გამოეპარათ სწორედ ის წინასწარმეტყველება, რომელიც უნდა სოდნოდათ იუდას შესახებ, რაც წავიკითხეთ, რომ არ წაერთმევა კვერთხი, სანამ არ მოვა. ანუ მოვიდა ეს ყრმა და წართმეული აქ ამ დროს იუდას ეს კვერთხი და არგანი და მათ უნდა სოდნოდათ ის, რომ აი ეს გამბედაობა, რომელიც მათ გამოიჩინეს, მოგვემა ამ შემთხვევაში ებრაელებს გულისხმობათ უნდა ცოდნოდათ, რომ გამბედაობა, რომელიც გამოიჩინეს, მათ სამხილებლად უნდა ყოფილიყო და უნდა დაფიქრებულიყვნენ, გონიერი დასკვნა უნდა გაეკეთებინათ იმასთან დაკავშირებით, რომ თუ რატომ და როგორ ხდება ეს მოვლენები და რა ასახვა შეიძლებოდა მოყოლოდა შემდგომში უკვე მათ ცხოვრებაში, მათ ცხოვრის დაბადებას, მათ ცხოვრის აი ამ განხორციელებას დედამიწაზე, ანუ მესიას მხსნელს, რომელსაც ისინი ელოდებოდნენ და ყველაზე კარგად მათ უნდა სწოდნოდათ ამის შესახებ. დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.